მოგესალმებით, თქვენ უყურებთ Star Vision-ს და უსმენთ რადიო Star FM-ს. მე მაია ღუნიშვილი ვარ, ეს კი გადაცემა აქტუალური თემა კულტურა გახლავთ. დღეს 14 იანვარია საქართველოს და სხვა მართლმადიდებლური ქვეყნები ძველით ახალ წელს ზეიმობენ. გილოცავთ. 14 იანვარს ქართული თეატრი პროფესიულ დღეს აღნიშნავს. ჭიათურის აკაკი წერეთლის სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრი 120 წლის გახდა. ქართული თეატრის დღეს სწორედ ჭიათურა უმასპინძლებს. როგორი იქნება საზეიმო ცერემონია და როგორ აღნიშნავს 120 წლის თეატრი დაბადების დღეს? გადაცემის დასკვნით ნაწილში ჩვენი სტუმრისგან თეატრმცოდნე კრიტიკოსი, ჭიათურის თეატრის საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელის თამარ იგნაველიძისგან შევიტყობთ. ძველით ახალი წლის ტრადიციებისა და მათი აღნიშვნის ფორმებზე ოდნავ მოგვიანებით, ახლა კი თვალი გადავავლოთ გასული და მიმდინარე კვირის მნიშვნელოვან მოვლენებს კულტურის სფეროდან. წინანდლის პრემიის 2016 წლის ლაურეატები გამოვლინდნენ ახალგაზრდა ხელოვანთა და მეცნიერთა დაჯილდოების ცერემონია ყვარელში გაიმართა. სხვადასხვა ნომინაციაში წინანდლის პრემია გადაეცათ თეატრალურ ხელოვნებაში მიხეილ ჩარკვიანს, კინოხელოვნებაში დავით ბირცხალავას, მხატვრულ ლიტერატურაში პროზაში სალომე ბენიძეს, პოეზიაში ლია ლიქოკელს, მუსიკაში გიორგი ცაგარელს, ფოტოგრაფიაში ანდრო ერაძეს, სახვით ხელოვნებაში გიორგი შალიკაშვილს. სუსტ და საბუნებისმეტყველო მეცნიერებაში კი წინანდლის პრემიის მფლობელი ზურაბ გუგუჩავა გახდა. საქართველოს პრეზიდენტმა წინანდლის პრემიის სპეციალური პრიზი განსაკუთრებული მიღწევისათვის ახალგაზრდა მუსიკოს ბექა გოჩიაშვილს გადასცა. გამარჯვებულები დაჯილდოვდნენ დიპლომით, პრიზითა და ფულადი პრემიით 5000 ლარის ოდენობით. თითოეულ ნომინანტს გადაეცა სპეციალური სიგელი. ახალგაზრდა შემოქმედებისთვის პრემიის დაწესების იდეა 1998 წელს წინანდალში ახალგაზრდა შემოქმედთა შეხვედრა სემინარზე გაჩნდა. სემინარის ორგანიზატორი იყო საქართველოს ახალგაზრდობის საქმეთა სახელმწიფო დეპარტამენტი. პრემიის სახელიც მაშინვე შეირჩა. პირველი დაჯილდოების საზეიმო ცერემონიალი მომდევნო წელს თეატრალურ სარდაფში გაიმართა. პროექტს თავიდანვე აქტიურად დაუჭირა მხარი პარლამენტის იმდროინდელმა თავმჯდომარემ ზურაბ შვანიამ, რომლის პატრონაჟითაც ხორციელდებოდა წინანდლის პრემია. წინანდლის პრემია საქართველოს პრეზიდენტის ხელშეწყობით 2014 წელს აღდგა და უკვე მესამე წელია გიორგი მარგველაშვილის პატრონაჟით იმართება. ცნობილ ფერმწერსა და გრაფიკოს ლევან ცუცქირიძეს ქართული ხელოვნების განვითარებაში შეტანილი განსაკუთრებული წვლილისთვის ხელოვნების ქურუმი გადასცეს. 12 იანვარს ცნობილ ფერმწერს სახელმწიფო პრემიის ლაურეატს, არაერთი საერთაშორისო ჯილდოს ფლობელს 90 წელი შეუსრულდა. ლევან ცუცქირიძემ 1980 წელს სიონის საკათედრო ტაძარი მოხატა. 4 წიგნად არის გამოცემული მხატვრის მიერ დასურათებული წმინდა 4 თავი. ჭაბუა ამირეჯიბის დათა თუთაშხია. ხელოვანმა ასევე შექმნა ილუსტრაციები შოთა რუსთაველის პოემისთვის „ვეფხისტყაოს“, რომელიც საქართველოში, სომხეთში, რუსეთში, იაპონიასა და გერმანიაში გამოიცა. ლევან ცუცქირიძეს ეკუთვნის გოეთეს ფაუსტის დასურათებაც, რომელიც დღემდე ვაიმარში, გოეთეს სახლ-მუზეუმში ინახება. მხატვარი ანდერსენის სახელობის საერთაშორისო დიპლომის მფლობელია. ცნობილი ქორეოგრაფი და პროდიუსერი ანდრის ლიეპა თბილისში ოპერისა და ბალეტის თეატრში სპექტაკლის დასადგმელად ჩამოდის. ბოლოს ის საქართველოში ნინო ანანიაშვილის საიუბილეო ღონისძიებაზე იმყოფებოდა. მსოფლიო სხვადასხვა დასთან თანამშრომლობის შემდეგ ლიეპა ქართულ საბალეტო დასთან ერთად ფასკუნჯის კლასიკურ ვერსიას წარმოადგენს, რომელზეც რეპეტიციები უკვე დაწყებულია. პრემიერა აპრილისთვის იგეგმება, მანამ კი თბილისის საბალეტო დასი ქართულ მაყურებელს დავით თორაძის გორდას შესთავაზებს. კავკასიურ სახლში ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის ორგანიზებით დამწყები პროზაიკოსების კონკურსის „ჩვენი თავგადასავლის“ ფარგლებში გამოცემული წიგნის პრეზენტაცია გაიმართა. ელექტრონული წიგნების სახლის საბა სამირ ჩეული მონაწილის, ქეთი მათითაიშვილის, თემურ ზოიძის და თამთა გვენცაძის მოთხრობების კრებულს გამოცემს. ლიტერატურული კონკურსი დამწყები პროზაიკოსებისთვის უკვე 2 წელია ცენტრის ორგანიზებით იმართება, სადაც თავს იყრის 24 ნიჭიერი მომავალი მწერალი საქართველოს სხვადასხვა რეგიონიდან. კონკურსი რამდენიმე წელია სხვადასხვა რეგიონში იმართება. შემოსულ ნაწარმოებებს სამკაციანი ჟიური აფასებს. 24-ვე მოზარდი ერთ დღეში წერს მოთხრობას იმ დავალების მიხედვით, რომელსაც ჟიური ადგილზე აცხადებს. საბოლოოდ მათი პოპულარიზაციის მიზნით ეს ნაწარმოებები ერთ წიგნად იკინძება და საქართველოს ყველა ბიბლიოთეკას საჩუქრად ეგზავნება. კონკურსი ხელს უწყობს სხვადასხვა რეგიონის მოზარდების დამეგობრებას და მათთვის არაფორმალური განათლების მიღებას.
საერთაშორისო ხელოვნებისა და კულტურის ფორუმმა ჰიპერალერგიკმა 2015 წლის თანამედროვე ხელოვნების 15 საუკეთესო გამოფენა დაასახელა, რომელთა შორის მოხდა ვენეციის მომავალი სამყაროს მრავალფეროვნება, კიევის სკოლა და სტამბოლის ზღვის წყალი. დიქრის ფორმის თეორია ბიენალეები გასულ წელს საქართველოს სამივე გამოფენაზე იყო წარმოდგენილი. ჰიპერალერგიკ საერთაშორისო ხელოვნებისა და კულტურის ფორუმია, რომელიც მსოფლიოს მასშტაბით კულტურის სფეროში მიმდინარე მოვლენებს ასახავს. საქართველოს ვენეციის საერთაშორისო 56 ბიენალეზე წარმოდგენილი იყო პროექტით „მცოცავი საზღვარი“, რომელიც ერთ-ერთ მთავარ საგამოფენო სივრცეში არსენალების ელდარ არმიში იყო განთავსებული. გამოფენის მონაწილეები კონკურსის გზით შეირჩნენ. გამოფენის კურატორი ნიამ გალობლიშვილი, მონაწილე მხატვრები რუსუდან ხიზანიშვილი, ირაკლი ბლუიშვილი, დიმიტრი ჩიკვაიძე, ჟოზეფ საბია, იალი პარტელიანი და სოფიო შევარდნაძე გახლდათ. სტამბოლის საერთაშორისო ხელოვნების 14 ბიენალეზე საქართველოს პარალელურ პროგრამაში მიიღო მონაწილეობა და ქვათ გალერის ტერიტორიაზე პროექტით „ფიქრის ფორმის მანიფესტი გაუჩინარების გზა“ წარდგა. პროექტი „ფიქრის ფორმის მანიფესტი გაუჩინარების გზა“ 2015 წლის კიევის ბიენალეს მთავარ გამოფენაშიც მონაწილეობდა. საქართველოს ფოტოები ამერიკის საჯარო ბიბლიოთეკის ვებგვერდზე გამოჩნდა. ნიუ-იორკის საჯარო ბიბლიოთეკამ უნიკალური საარქივო ფოტოები გამოაქვეყნა. ბიბლიოთეკის საიტზე განთავსებული ფოტოები ნებისმიერი მსურველისთვის უფასოდ არის ხელმისაწვდომი. მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის 180,000-ზე მეტ ფოტო შორის საქართველოს 19 საუკუნის ბოლოს და 20 საუკუნის შუა წლებში გადაღებული ფოტოებიც მოხვდა. ფოტოები მცხეთაში, ყაზბეგში, ფასანაურსა და ვლადიკავკაზშია გადაღებული. ლოს-ანჟელესში ოქროს გლობუსის დაჯილდოების რიგით 73 ცერემონიაზე გამარჯვებულები გამოავლინეს. სასტუმრო ბევერლი ჰილტონში ოქროს გლობუსის რიგით 73 დაჯილდოება გაიმართა. ცერემონიას უკვე მეოთხედ ბრიტანელი კომიკოსი რიკი ჯერვაისი უძღვებოდა, რომელიც ყოველი შოუს შემდეგ კრიტიკის ქარცეცხლში ეხვევა ხოლმე თავისი ენაკვემატი ხუმრობების გამო. ოქროს გლობუსის ტრიუმფატორი ფილმი „დე რევერანტი“ გახდა. მას მიენიჭა წლის საუკეთესო დრამატული ფილმის სტატუსი რეჟისორმა ალეხანდრო გონსალეს ინარიტუმ. წლის საუკეთესო რეჟისურისთვის მიიღო ჯილდო, ხოლო ლეონარდო დიკაპრიო მამაკაცის საუკეთესო დრამატული როლის შესრულებისთვის. წლის საუკეთესო კომედიური ჟანრის ფილმად „მარსელი“ დაასახელდა, ხოლო საუკეთესო მამაკაც მსახიობად ამ ჟანრში მარსელის ვარსკვლავი მეთ დეიმონი. საუკეთესო მსახიობი ქალი დრამატულ როლში ბრი ლარსონი გახდა ფილმისთვის „ოთახი“. საუკეთესო ქალი კომედიურ როლში კი ჯენიფერ ლოურენსი ფილმისთვის „ჯოი“. მამაკაცის საუკეთესო მეორეხარისხოვანი როლისთვის ჯილდო ლეგენდარულმა სილვესტერ სტალონ მიიღო. მეშვიდეთ განსახიერებული როკი ბალბუას როლისთვის ფილმში „კრიდი“, ხოლო ქალის საუკეთესო მეორეხარისხოვანი როლისთვის კეიტ უინსლეტმა მიიღო ჯილდო ფილმისთვის „სტივ ჯობსი“ წლის საუკეთესო ანიმაციად პიქსარის „ინსაიდ აუთ“ აღიარეს. საუკეთესო უცხოენოვან ფილმად კი უნგრული სოლის შვილი საუკეთესო სცენარის კატეგორიაში აარონ სორკინმა გაიმარჯვა „სტივ ჯობსისთვის“. საუკეთესო მუსიკალური გაფორმებისთვის გლობუსი ცოცხალ ლეგენდას ენიო მორიკონეს გადასცეს. კვენტინ ტარანტინოს ფილმისთვის „საძულველი რვიანი“ ფილმისთვის დაწერილი საუკეთესო სიმღერისთვის კი სემ სმიტი დაჯილდოვდა ჯეიმს ბონდის ახალი ფილმის სიმღერისთვის „Writing on the Wall“. დღეს 14 იანვარია. საქართველოში ძველით ახალი წელი აღინიშნება. ძველით ახალი წელი არაოფიციალური ტრადიციული დღესასწაულია, რომელსაც მართლმადიდებლურ ქვეყნებში ზეიმობენ. ამ დღეს ახალი წელი იულიუსის კალენდრით აღინიშნება. საქართველოს გარდა ძველით ახალწელს აღნიშნავენ სერბეთში, რუსეთში, უკრაინაში, მაკედონიასა და სხვა ქვეყნებში. მოსახლეობის ნაწილი ძველით ახალწელს სერბეთში ასევე გრანდიოზულად აღნიშნავს, როგორც 1 იანვარს. დედაქალაქ ბელგრადში პარლამენტისა და მერიის შენობის წინ ეწყობა კონცერტი. სერბეთის მართლმადიდებელი ეკლესიის ორგანიზებით კი წმინდა საბას საკათედრო ტაძრიდან ფოირვერკს უშვებენ. მაკედონიაში 13 იანვრის ღამეს ხალხი ქუჩაში ხვდება. ისინი გარეთ უზარმაზარ კოცონებს ანთებენ, შემდეგ კი ერთად მიირთმევენ საახალწლო ნუგვარს. ძველით ახალი წლის აღნიშნას ტრადიცია ასევე შემონახულია სომხეთში, ბელარუსში, ბოსნია ჰერცეგოვინაში, ყაზახეთში, მონტენეგროში, მოლდოვაში, უკრაინაში, უელსსა და შვეიცარიაში. ახალი წლის თარიღს საქართველოში ხშირად ცვლიდნენ. 17 საუკუნემდე ახალ წელს აგვისტოში აღნიშნავდნენ. 17 საუკუნიდან 19 საუკუნის დამდეგამდე, სექტემბერში, შემდეგ კი ახალი წელი მარტში გადაიტანეს. საახალწლო რიტუალები საქართველოს სხვადასხვა კუთხეში ერთმანეთისგან განსხვავდება, თუმცა ნებისმიერი მათგანის მიზანი ერთია. მოზეიმები დღესასწაულს ისევე უნდა შეხვდნენ, რომ ახალმა წელიწადმა თითოეულ ოჯახს მედნიერება, ჯანმრთელობა, ხვავი, ბარაქა, სიკეთე და სიხარული მოუტანოს. ახალ წელს საქართველოში ხშირად ბასილის დღეს უწოდებენ.
რადგან 1 იანვარს მართლმადიდებლური ეკლესია წმინდა ბასილი დიდს იხსენიებს. ადრე საახალწლო ცხვებოდა ადამიანის ფორმის პური, ეგრეთ წოდებული ბასილას კვერები. როგორ აღნიშნავენ საქართველოში ძველით ახალწელს, რომელსაც ამავდროულად ქართული თეატრის დღეც ემთხვევა. ნახოთ ჩვენ სიუჟეტში. Ich habe mich nicht so gut gemacht. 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 Ich habe mich Gulian im Hardacher, da praktisch die Dachmale, ob er die Hosapuzoli, Matikama Jam Televis. Wie ist Senazia Gamosasuli? Argimapore bei der Dachwedrodes, Darmash. Da ist Mati Nagwaz Senazen, Natkivari Napikali, Sonatopoli Hosakmuri, Darmazis, Evropscholista, Mefsargeloschen Trevitron, Totmeti Theatris Realida, am Didebuli. Dargis მსახურებს ამ ხელოვნების განსაკუთრებული ფორმის მსახურებს განსაკუთრებულად მიულოცავ დიდი მადლობას ვეთქვი ამ მოღვაწეებს დღეს ვინც არიან სულებს ადმინადრებს ვინც ჩემს ჩამოყალიბებაში ვეებრცელა როლი ითამაშა როგორც ერთი ჩაულებრივი მაყურებლისა და დღესაც მახსოვს ის ემოცია რომელსაც მე თეატრში განვიცდიდი სულ პატარა ბავშვებიდან დღემდე ახალი წელი მოდი ვთქვათ ასე ყოველი ახალი დღე ახალი წელი Thomas Philosophie oder Cherkhoy, das ist ja ახალი ახლიდან იბადები ადამიანი. Მაგრამ რა ხა შეთანხმებულები არიან საზოგადოება ცივილიზაციების შეთანხმებიდან რომ აქიდან ათლა მოხდეს. Მოდი ცოტა ესე ვიხუმრებ. Საბიუჯეტო წელიწადი სხვა არის, საკალენდრო სხვა არის, რელიგიური სხვა არის და ასე და ასე დღეს თემი მსოფლიო ეს 5000 ეთნოკულტურა, მაგრამ თანხმდებიან რომ 1 იანვარი იყოს ეს დღე. Magram, Christianeps, Romlebats, Karkoldros, Ratascholis, Römer, Katholizim, Sada, Martin-Dilbascholis, das ist ein Kalendaris, Revisiam, da Achal Kalendar, Gadaslam, Tormetriani, Sametriani, Schwaledi, Gahada, so geht die Miem, Kroam, Gada, Amtslebas, das ist ein Mat, Karo, Arachen, Zwölzer, Chebit. Ich habe mich mit dem Tarikschi, შობა უნდა უძღოდეს. ამიტომ შობის დღესასწაულის მერე ნამდვილი ახალი წელიწადი არის 13-დან 14-ზე შემოგზანებული კალენდარული ახალი წელიწადი. ერთი კითხვა შემიძლია Marco Tbilisi ხوار ვიხდით ამ დღეს არა რაიონებში გავდივართ რაიონებში არის სცენარული საზოგადოება ერთქო ახლა თეატრალურ მოღვაწეთა კავშირი ხო ბატონ გოგი ქავთარაძის მონაწილეობით
Minta, Чони гамартлебис да чони цинсулис целицаде ყოფილიყოს და მართლაც გამختارიყავით ისეთივე ბედნიერები როგორცაც ჩვენ ვიმსახურებთ ყველა ჩვენთაგანი. გილოცოთ, გილოცოთ და ყველაფერი კარგად იქნება. სრულიად საქართველოს მოსახლეობას უგოცა ახალწელს. ახლით, ძველით. Არა მარტო მოსახლეობას, ჩვენ ძალიან ლამაზი თაბარი გვაქვს სხვები და მდინარე და მათაც ულოცა, ისინი სულიერი არსებები არიან. მე ბედნიერი ვარ, რომ ახალ წელს, ძველით ახალ წელს, ახლითაც და ძველითაც ხვდები სცენაზე, ჩემს უსაყვარლეს სცენაზე, რუსთაველის თეატრის სცენაზე. და რაღაცნაირად ჩემთვის სიმბოლურიც კია, 14 იანვარი არის ახალი წელი და ქართული თეატრის დღე, რომელსაც ულოცავ ყველა მსახიობს და არამარტო მსახიობს. მოღვაწეთ თეატრალური საზოგადოების და მაყურებელს პირველ რიგში, ჩვენ მათთვის ვაკეთებთ ყველაფერს, ახალგაზრდა მაყურებლისთვის განსაკუთრებით, იმიტომ რომ ჩვენ აიღა თამაშობთ კონკიას ამ შესანიშნავ სცენაზე და ხედავთ მათ ბედნიერ სახეებს, მათ აღფრთოვანებას ვგრძნობთ და ჩვენ ამით ყველა მსახიობი ძალიან ბედნიერია.
Lotsau, Srulia Takartvelos, Zveli Takhaltsels, mir me pirada tsale miqvas Zveli Takhaltseli, upro medat miqvas vidre akhali tseli, chemtvis akhali tseli akhlamodis, da rats tavaria mtel Srulia Takartvelos, kartul teatrs Lotsau dabatebis dges, visurobdi rom qopiliqos zalyan bevri spektaklebi, zalyan magari rejisorebi tsamoxsuliqnen, rats tavaria maqurebelma da khalkhma iaros teatrshi da uqardes teatri qolaze mtavari es aris da traditsiulat me akhaltsleps eset traditsia maqs rom qoveltvis ხვდებით ხოლმე სპექტაკლებით და მთელი ახალი წლები ვთამაშებთ ხოლმე სპექტაკლებს. რაც მთავარია, იარეთ თეატრში. ყველაზე მთავარი ეს არის და გილოცავთ ქართული თეატრის დღეს. ქართული თეატრის დღეს საფუძველი 1850 წლის 14 იანვარს ჩაეყარა, როდესაც თბილისში პირველი სპექტაკლი გიორგი ერისთავის გაყრა დაიდგა. ეს იყო პირველი და იმ დროისათვის ერთადერთი პროფესიული თეატრი საქართველოში. 1855 წლის 9 აგვისტოს საქართველოს მთავრობის დადგენილებით შეიქმნა საქართველოს თეატრალური საზოგადოება. იმავე წლის 17 დეკემბერს რუსთაველის თეატრში მოწვეული იქნა საზოგადოების დამფუძნებელი ყრილობა. თავმჯდომარედ არჩეული იქნა აკაკი ხორავა, ხოლო მოადგილე შალვა დადიანი. სხვადასხვა დროს საქართველოს თეატრალური საზოგადოების თავმჯდომარეები იყვნენ აკაკი ხორავა, შალვა დადიანი, მიხეილ მრევლიშვილი, დოდო ანთაძე, დოდო ალექსიძე, გიგა ლორთქიფანიძე. 2010 წლიდან საზოგადოების თავმჯდომარე რეჟისორი გოგი ქავთარაძეა. ყოველწლიურად საქართველოს თეატრალური საზოგადოება წლის შემაჯამებელ ღონისძიებაზე თეატრალებს აჯილდოებს. საზერიმო ცერემონია კი იუბილარ თეატრში იმართება. ამჯერად ქართული თეატრის დღეს ქალაქი ჭიათურა უმასპინძლებს. ჭიათურის აკაკი წერეთლის სახელობის პროფესიული სახელმწიფო დრამატული თეატრი 120 წლის იუბილეს აღნიშნავს. ჩვენი გადაცემის სტუმარია თეატრმცოდნე კრიტიკოსი, ჭიათურის თეატრის საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი თამარ კიკნაველიძე. თამარ, მოგესალმებით. პირველ რიგში, როგორც თეატრმცოდნეს გილოცავთ ქართული თეატრის დღეს, ძველი ახალწელსაც გილოცავთ. როგორ უნდა აღნიშნოს იუბილარმა თეატრმა წლევანდელი ქართული თეატრის დღე? მოგვიყევით მოკლედ. ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიებები მართება თეატრისთვის პირველ რიგში, იმიტომ რომ 120 წლის იუბილეზე იმობს და ეს თარიღი თეატრისთვის ძალიან მნიშვნელოვანია და თითოეული წარმომადგენელი თეატრის ძალიან დიდი სიხარულით ელოდება ამ დღეს და ელოდება სტუმრებს პირველ რიგში, რომ აი რაღაც ეს დღე, რომელიც თქვა თეატრალებისთვის განსაკუთრებულია, სათანადოდ აღინიშნოს. პირველ რიგში საინტერესო და მნიშვნელოვანია ის, რომ გამოფენებიც გაიხსნება, იმიტომ რომ მოგეხსენებათ ეს იუბილე ღონისძიება ძირითადად მაინც ესეთი სცენაზე იმართება, ხოლმე სცენაზე მიმდინარეობს. ამ შემთხვევაში საინტერესოა ისიც თეატრისთვის, რომ აი ეს ისტორია, რომელიც თეატრმა განვლო, იქნება ასახული და აღბეჭდილი ფოტოების სახით, დოკუმენტების სახით თეატრის ფოიეში. მოგეხსენება ძალიან დიდი ესეთი თეატრია, ჭიათურის თეატრი, და იქ არის სამი ესეთი სივრცე, რომელიც დატვირთული იქნება აი ამ მასალით, და ძალიან დიდი მადლობა საქართველოს ეროვნულ არქივს, ასევე ხელოვნების სასახლე, საიდანაც ჩვენ მოვიფოვეთ ეს მასალები. ეს არის ფოტოები, ძველი დასების სპექტაკლებიდან ფოტოები, ასევე არის მხატრობა და ვიდეო ჩანაწერები. შემდეგ უკვე სცენაზეც გამოვიყენებთ ამას, მაგრამ აი ეს ფოტოები და ეს მასალა ექსპონირებული იქნება აი ამ სივრცეში, ანუ ვიდრე მაყურებელი თქვა გადაინაცვლებს დარბაზში და უშუალოდ ეს მთავარი ღონისძიება დაიწყება, მაყურებელს ასევე შეიძლება იქნება რომ ნახოს ეს ისტორია ფოტოების სახით და ესკიზების სახით. 120 წელი არ არის პატარა დრო, ხო? და მეთანხმები და თუ არის შემონახული აი ეს უნიკალური მასალა, რომელიც თეატრის ისტორიას ასახავს. კი ჩამოთვალე რომ ძალიან ბევრი ექსპონატი იქნება გამოფენილი, ვთქვათ, იქნება ნაწყვეტებიც ალბათ წარმოდგენილი ვიდეო ეკრანზე, ხო? არის საკმარისი მასალა, რომ ვთქვათ, მაყურებელს შეექმნას წარმოდგენა, რა ხდებოდა ამ 120 წლის განმავლობაში. ალბათ ძველი კადრები ნაკლებად, ხო, 120 წლის წინ რა ხდებოდა, ნაკლებად გვექნება. აი თეატრის გახსნის დროიდან უკვე არის, აი 40-იანი წლების ბოლოს უკვე არის ეს ჩანაწერები შემონახული. ტელევიზიის ოქროს ფონდიდან მოვიპოვეთ, დიდი მადლობა ასევე მათ, იმიტომ რომ დაცულია ეს იგივე ეროვნულ არქივშიც არის ეს კადრები, როგორ მიმდინარეობდა მშენებლობა ჭიათურაში, როგორ ცოცხლდებოდა ქალაქი და როგორ იგე
Buddha, ich schaue das nicht nur bis nach Bobbidaschen, aber bitte, ich habe Periodinnen, das Video Channel, der Biarista, das ist der Kind, hat mir Pikroprom, mach Urebost, Armut, Genesche, Uknis, Namdulat, Turogorist, Oriaga, Augstia, Tourist, Jetzt, Ragayer, Maschemukme, Devitixa, Rogorischemukme, Devitixa, Gayer, Tradier, Tulia, Klam, Tets, Salve, mit Mugersen, Batra, Tulia, ich sehe Channel, er ist zu, ich habe Osachi, Tutquatis, ganz Obaschek, das ist ein schönes Spektakel. Ich habe mir gedacht, dass ich mir das Adrevi-Romanschein movie am Archiv bin, Gargo, Armut, Genes, Machura, Bels, Wissens, Gott, Arachsos, Sache, aber tun das sei, Samuzian, Slebis, Schemdeku, Gott, Musatian, Slebis, Hot, Gott, Eis. Ich habe mich nicht mehr so gut gemacht. Interessante Historie. Ich muss sagen, ich habe die Region ist hier etwas voller. Theater sagt, dass tausend Kamerchäule Historie, dass Mühle in Biromelitz sehr interessant ist. Ich glaube, wir haben die Touristen, die schon Da Maschine Ahmed Elitz, Ayam Period, Zerat, Alexander Ahmed Elwerda, Estroda, Zerili, Mistera Teatro, Mais Initiative, Romanist Queen, Gastrole bis Gamar, Twisentis, Enthusiasm, and Nishnovani, Cartuli Theatre, Sazero, very set document in Amasala, Romeritz, Mev Pickup, Am Theatris, Ganville. Ich habe mich nicht mehr so gut gemacht. Ich habe mich nicht mehr so gut gemacht.
ვფიქრობ, რომ აი ეს მათი ძალისხმევის გარეშე ძალიან რთული იქნებოდა, იმიტომ რომ მოგახსენეთ, რომ თავიდან ბევრი პრობლემა იყო ძალის ყველა თეჩესე იყო საქართველოში, იმიტომ რომ გარკვეულ 90-იან წლებშიც მოგახსენებათ, როგორი რთული პერიოდი იყო, იმიტომ რომ ქვეყანა როგორც იყო, ასევე აისახებოდა ეს ყველაფერი თეატრზე. და იგივე ტექნიკური მდგომარეობა, ინფრასტრუქტურა, ყველაფერი ეს ნელ-ნელა დაძლია თეატრმა შეინარჩუნა ეს თეატრი და ამ ადამიანების ძალისხმევით მე ვფიქრობ, იმიტომ რომ არ არის სიოლი რეგიონში თეატრის თეატრში მუშაობა და გაუმართლა თეატრს იმ თვალსაზრისითაც, რომ ხარში უდგას ადგილობრივი აი ეს ხელისუფლება, რომელიც რაც ვთქვათ შეუძლია ხარს უჭერს მათ და აი საიბულეო ღონისძიებებით სწორედ მათი და კულტურის სამინისტროს მხარდაჭერით განხორციელდება. რა ვსაუბრობთ ამ თეატრზე, თავისთავად ხედავთ, რომ გადავიდე ძირითად ღონისძიებაზე, კიდევ რა გეგმავთ ამ თეატრის დღესთან დაკავშირებულ ღონისძიების ფარგლებში, მაგრამ მაინც მინდა რომ მოვწუროთ ჭიათურის თეატრის თემა. მე მაინტერესებს მაყურებლის თვალსაზრისით რა ხდება ყოველთვის, საინტერესოა რეგიონის თეატრები, როგორ მუშაობენ, ესე ვთქვათ, ყავთ თუ არა მაყურებელი, არიან თუ არა, ვთქვათ, ისე აქტიურად დაჯერტული, როგორც ვთქვათ, ეს დედაქალაქის თეატრებში ხდება. როგორი აქტიურობა მაყურებლის? მე მინდა გითხრათ, რომ არა მარტო ჭიათურის თეატრში, ასევე სხვა თეატრებთანაც თანამშრომლებია სტაფონის თეატრთან და რეგიონის თეატრებში მაყურებელი აი ძალიან ესეთი კარგი მაყურებელია ზოგადად, ხა ვერ ვიტყვი, მაგრამ მაინც აღნიშნავ ჭიათურის თეატრის მაყურებელი, მე რაც მინახავ სხვა თეატრებთან განსაკუთრებით, აი ემზადება თეატრში დასასრულს, როგორც დღესასწაულია. აი ზიმერელი მაყურებელია და სხვა კულტურა ალბათ, ხო, დასავლეთის ნარგავი. არ ვიცი, ყველგან გამოყვანს შეხოვაში, მაგრამ კი ბატონო, შეიძლება ისეც, მაგრამ აი ბევრი მაგალითი მინახავს, აი ეს რაღაც მართლაც კულტურა, აი სპექტაკლის ყურების თუ შეიძლება. მე როგორც ვიცი, თვითონ სოფლებიდანაც ჩამოდიან, ვთქვათ, არა მარტო ქალაქის მაცხოვრებლები ესწრებიან წარმოდგენებს. თეატრი ცდილობს, რომ დაინტერესოს ეს მაყურებელი, მოიზიდოს იგივე, რომ ძალიან ბევრი სოფელია გარშემო ჭიათურაში და ხდება, ვთქვათ, მაყურებლის მოზიდვა, მათი დაინტერესება იმისთვის, რომ ვთქვათ, თეატრში იარონ და იგივე მოსწავლეებისთვის მაგალითად. თუა სათანადო, თქვა, ზაფხულში თუ გრილდება, ზამთარში თუ თბება დარბაზი, რომ თქვა, მაყურებელს ის კონფეტია. გათბობა და მონტაჟი და გათბობა გაკეთებულია, დამონტაჟებული, უბრალოდ ძალიან დიდი თეატრია, კლდეზე ამშენებული, ამიტომ ძალიან რთულია, თქვა, მაინც ესე კარგად გათბობა თეატრის, ეს პრობლემები ამ თვალსაზრისით არის ისე როგორც სხვა თეატრებში, იმიტომ რომ მაგრამ აი მოცულობით ესე დიდი თეატრია და ამიტომ ნუ რაც შესაძლებელია, ეს თვითონ გათბობა არის. თქვათ, მან ბოლო პერიოდში ბევრი რაღაც შეიცვალა გიო ტექნიკური თვალსაზრისით. ეხლა მნიშვნელოვანი საკითხია სცენის, თვითონ უშუალოდ სცენის გამაგრება, იმიტომ რომ ამდენი წლების შემდეგ მოგახსენებათ, სუსჭირდება სცენას განახლება და გამაგრება, ამიტომ ეს პრობლემა თეატრის წინაშე დგას მსახიობებს ვისთვის ცოტა ესეთი საფრთხეა უკვე და იმედი მაქვს, რომ ამ თვალსაზრისით მოგვარდება ეს პრობლემა, რომ ეს თამამად მსახიობებმა შეძლოს. რეპერტუარიც ვიცი, რომ საკმაოდ მრავალფეროვანია და არაერთხელ ყოფილა ჭიათურის თეატრი დედაქალაქში და მე თავად მინახავს ეს წარმოდგენები, რომელიც არ ჩამოუვარდება ნამდვილად ესეთი სხვა თეატრების სპექტაკლებს პროფესიონალური თვალსაზრისით. ამ თვალსაზრისითაც თვითონ სამხატვრო ხელმძღვანელი ცდილობს, რომ მრავალფეროვანი იყოს რეპერტუარი სხვადასხვა ასაკის მაყურებლისთვის, განკუთვნილი იგივე არის, ვთქვათ, საბავშვო სპექტაკლებიც, აი ეხა სულ წლის ბოლოს ორი პრემიერა შედგა, ითანამშრომლა თეატრმა ქუთაისის თეატრთან და კოპროდუქცია მომზადდა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი გონია, ერთობლივი ნამუშევარი, იმიტომ რომ მეტი საშუალებაა, ვთქვათ, მაყურებელთან ურთიერთობის, ანუ მარტო შენს, ვთქვათ, ქალაქში, ან შენს ქალაქის მიმდებარე სოფლებს კი არ აცნობ შენს ხელოვნებას, არამედ ორ ქალაქს ერთდროულად აქვს იმ საშუალება, რომ თქვა თავისი შემოქმედება გააცნოს მაყურებელს და ამიტომ მე ვფიქრობ, ეს ძალიან საინტერესო კარგი ინიციატივა და მრავალფეროვანია, ნამდვილად რამდენადაც თქვა იძლევა ყოველწლიურ დაფინანსება იმ საშუალებას, რომ თეატრი მაქსიმალურად გამოიყენოს ეს ფინანსური ფინანსები ამ თვალსაზრისით, ყოველფერს აკეთებს თეატრი, რომ თქვა ეროვნული დრამატურგიას განხორციელდეს, ითარგმნოს პიესები და დაიდგას ეს პიესები და
ასევე ბავშვები აუცილებლად მიზიდოს რომ მიარონ თეატრში. Minder um Zarmateba, Busso, Theater, Gada, jetzt ist Chemkan Mokitwa, Amaracho, Brüder, Tradition, Theater, Stamodit Gada, mit der Tuko, Mushwal, Dronizia, Bazer, und Militzkein, Marteba, Dress, da, im Rogorik, Neba, Format. Hom, Tam Tavari, am Dress, Mesheswal, Schaugnischnerum, Theater, Aurisa, Zogadoeba, Uzadaholme, Organizaba, Sai, Kartuli, Theater, Stress, Agnischnastam, Autos, Tradition, Sebobstrom, Gildo de Bian, Gasulitz, List, Armatebuli, Theater, Lebihom, Saukat, so Regisseur, Tusgaizema, Prisi, Szenarist, Tus, Sachilbe, Gildo de Bian, Albert Ham Dressat, Smochteba, da Gildoeba. Homara Gaut, Informatia, Vinarian, Artgenumi, Helene bis es achlechitat zule, hat euch bis es kise bis apische bis gamopenis gachsna. Da schon da gikne basse so interessant mit Pickrop, thana mit drauf Spektakel bis hanu pro. Poluati tut mir jetzt lieber gar nicht, aber ich dachte, gemüli Spektakel bis hat euch bis gamopena. Da schon da guck euch ne ba, da ist reba, ich sag ich, im Saible organisiert ba, da irueli tut gerade nicht sehr lieb organisiert bis da ist mir bas soret, Theaterism ist. Ist Rogor, Rogorische Makwede, wie die Xaganlo, Theaterist Theater, Alsevema, Orbosekne, Vesaschwaleba, Mimbutsas, das ist Jubile, Gala Kadrebi, Video, da Foto Kadrebi, ein Historisam Sachweli, Schemde Kukwe, Meorenat, Eles, Kulturisam, Mistros Organisebit, Ikneva, so das heißt, Kulturisam, Mistroschia, Passe, Sukagan, Theater Urschorebas, Kandl, Inetzlis, Theater Urschorebas, Am Meorenet, was ich mochte, war es mehr Rekordswitze der Programme dann. Chance rum, Mongrelebsitz, wenn ich nicht die Touristen, um ein bisschen zu gehen. Ein Tausische Dokumente mit Mühlutz, ein Jubiläum, Theater, Samtres. Da ist aber ein paar Mal schick, nehmen wir das Theater aus, also gerade da über Gadas, Samtaus, Premiers, Dark, Schikamur, Chau, Adamianeps. Da, schön zu sein, ich noch eine Bullenetzili, Saris. Theater ist super, ist auch ein Moment, den ich dann sage, weil ich Artist bin, weil dann Rudolf Tschetschanitze, Romlis Waschko aus Gachsnetz, ich gehe mir bei dir. Das ist Ich bin nicht mehr so gut, dass ich mich nicht mehr so gut fühle. Ich bin nicht mehr so gut, dass ich mich nicht mehr so gut fühle. Ich bin nicht mehr so gut, dass ich mich nicht mehr so gut fühle. Ich bin nicht mehr so gut, dass ich mich nicht mehr so gut fühle. Ich bin nicht mehr so gut, dass ich mich nicht mehr so gut fühle. Ich bin nicht mehr so gut, dass ich mich nicht mehr so gut fühle. Ich bin nicht mehr so gut, dass ich mich nicht mehr so gut fühle. Ich bin nicht mehr so gut, dass ich mich nicht mehr so gut fühle. Ich habe ein Theater und ein Festival. Ich habe Ich habe ein Theater. Ich habe ein Theater.
საერთაშორისო სტატუსი ქონდა. საერთაშორისო, დიახ, ფოჩიც პირველად ჩატარდა, მაგრამ იქ მაინც აქცენტი იყო რეგიონის თეატრების ნამუშევარ სპექტაკლებზე გაკეთებული. ფესტივალი კიდე იყო გორში, ფესტივალი კომედიის ფესტივალი, ასევე იყო ახალციხეში დრამატურგის, ეროვნული დრამატურგის ფესტივალი, თვარცდები იყო მონოპიესების ფესტივალი, ანუ ბევრი ფესტივალი სხვადასხვა დროს უკვე რაღაცნაირად ისე დაიგეგმა თეატრალურ ცხოვრება. წლის განმავლობაში რომ სხვადასხვა დროს იმართება, ანუ მაყურებელს თქვა საშუალება აქვს, რომ წავიდეს ფოლში, წავიდეს ახალციხეში, აი ამ ფესტივალების ფარგლებში და თქვა ნახოს რეგიონების ნამუშევრებს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, აი ეს ყურადღება რეგიონებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი და იგივე თქვა ჩვენთვის კრიტიკოსებისთვის თუ თეორეტიკოსებისთვის, რაღაც როდესაც გეძლევა საშუალება ერთად ნახო ეს ყველაფერი, ძალიან ისეთი მნიშვნელოვანია, ფესტივალებით გამოირჩეოდა. რეპერტუარი გამდიდრდა, მაგრამ რეპერტუარი ყოველწლიურად მდიდრდება, ამ შეიძლება არ გამოირჩეოდა, მაგრამ მაგალითად ისეთი თეატრები, რომლებიც ვთქვათ კერძო თეატრებია და ვთქვათ რაღაცა უფრო ესეთი რამდენიმე სპექტაკლით იყვნენ, მოხდა ისე, რომ ამ წელს მათი ახალი დადგმები ვნახეთ. მნიშვნელოვანია ჩემთვის ისიც, რომ მაგალითად ხდება თანდათან თეატრები ზრუნავენ იმაზე, რომ ვთქვათ მათ სივრცეში, მათ თეატრალურ სივრცეში მარტო სპექტაკლისთვის აღარ იაროს მაყურებელმა და სხვადასხვა ტიპის ვთქვათ ინიციატივებს თავაზობენ მათ ამ თვალსაზრისით. მე ვფიქრობ, რომ მოძრაობის თეატრი ჯერჯერობით გამორჩეულია იმ თვალსაზრისით, რომ რა დროსაც არ უნდა მიხვიდეთ, ყოველთვის რაღაც ხდება და ეს სივრცე მაყურებლისთვის ნამდვილად ისეთი კომფორტულია და მე ვფიქრობ თითოეულ თეატრს აქვს იმის საშუალება, რომ მარტო სპექტაკლზე არ მიიწვიოს მაყურებელი. გასტროლები ვთქვათ თვალშესაცემია, იმიტომ რომ იგივე სხვადასხვა ვთქვათ მოზარდ მაყურებელთა თეატრი, სამეფო უბნის თეატრი, თოჯინების თეატრი იყვნენ გასტროლებზე და ეს ტრადიცია, მარჯანიშვილის თეატრი, ეს ტრადიცია გრძელდება ისევ და მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ქართული პროდუქცია, როდესაც გადის ქვეყნის ფარგლებს გარეთ, შეიძლება ჩვენ ვერ ვიგებდეთ ობიექტურ შეფასებას იმ მაყურებლის, მაგრამ მე დარწმუნებული ვარ, თითოეული მუსიკისა და დრამის თეატრი, კი ბატონო, მუსიკისა და დრამის თეატრი, კი ბატონო, ხა შეიძლება ბევრი ჩამორჩეს, გამორჩეს ეს ამიტომ და იმ შემოქმედებითი ჯგუფისთვის ეს გასვლა ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი უნდა იყოს ამ პროფესიული წესვლისთვის. ბევრი რაღაც იყო, მაგრამ ამ თავშავად აღარ ყოფნის დრო, მითუმეტეს ჩვენ დღევანდელი გაცემის თემა მაინც ქართული თეატრის დღე იყო და მისი აღნიშვნა, რომელიც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ 120 წლის თეატრში აღინიშნება და ეს თეატრი გახლავს ჭიათურის პროფესიული თეატრი, აკაკი წერეთლის სახელობის თეატრი. ჩვენი სტუმარი გახლდათ თეატრმცოდნე კრიტიკოსი და ჭიათურის თეატრის საზოგადოებასთან ურთიერთობის ხელმძღვანელი თამარ კიკნავალიძე. თამარ, დიდი მადლობა სტუდიაში სტუმრობისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მე თქვენთან ერთად დავიმშვიდობები ჩვენს ტელემაყურებელს და გეტყვით, რომ ჩვენ ერთმანეთს ზუსტად ერთ კვირაში შევხვდებით. ბედნიერად.